თქვენი აზრით რომ არა 20 ივნისი გახდებოდით თქვენ პარლამენტის თავმჯდომარე? იყო თუ არა შეცდომა 20 ივნისი აი ისე მოქმედება როგორც იმოქმედება? მე ვფიქრობ, სანდრა რულოვსმა თქვა რომ ჩემთან მუშაობდა აჩიკო ადასტურებთან. მაშინვე გავეცი პასუხი. პოლიტიკაში რა უფრო მნიშვნელოვანია თქვენთვის პრინციპები თუ გუნდის ინტერესები? ყოფილა თუ არა ამ ხნის განმავლობაში რაიმე თემა შემთხვევა როცა ბიძინა ივანიშვილთან წინააღმდეგობა გაგიწევიათ მისთვის? ეს კარგი კითხვაა. თქვენთვის არც ერთი საკითხი არ არისო პრინციპული. თქვათ მოსამართლების თემა თუ ჩაგდება პროპორციული არჩევნები. ამ კითხვებს აუცილებლად ამომწურავად უნდა გავცეთ პასუხი. გადააგდეთ თუ არა მარტივად გიდასტურებთ, საქართველოს მთელი მსოფლიო ყველა ვისაც დაპირდეს. დაიჭირეთ სამართლიანად და მას ბოლომდე არ მოახდევინეთ სასჯელი. იმიტომ რომ ჩვენ საზოგადოება გაწყობდათ და გამოუშვა. გავიგე. მე პოლიტიკურად გაწყობდათ და უკან შეაბრუნეთ. ამაზე მე მინდა ჩვენ საზოგადოებას ვუთხრა რომ კარგად დაიმახსოვროთ ეს ფრაზა. ის დაპირება რომ მეოთხე წელს იგრძნობდა უკეთესობას, მერვე წელს მაინც არის შესრულებული. აი ეს არის საქართველოს ხალხი გრძნობს თუ არა უკეთესობას დღეს. აი ეს არის რატომ ეკონომიკური თვალსაზრისით. დიახ, მისმინეთ. მოგესალმებით, მე ვარ ჟურნალისტი მერაბ მეტრეველი და ეს არის პოლიტქალაქის მეორე გადაცემა. ამ გადაცემაში ჩვენი სტუმარი იქნება ადამიანი, რომელიც იმ თანამდებობაზე, სადაც ახლა იმყოფება, არის მხოლოდ იმიტომ, რომ 20 ივნისის ღამე მოხდა. რომ არა 20 ივნისის ღამე შეიძლება ის ამ თანამდებობაზე არ ყოფილიყო. თუმცა დღეს ქართული ოცნება გვპირდება, რომ თუ ისინი არჩევნებს მოიგებენ, ამ ადამიანს კვლავ ამ თანამდებობაზე დატოვებენ. რამდენიმე დღის წინ დაასრულა მან თვითიზოლაციაში ყოფნა, იყო ეჭვი რომ მას შეიძლებოდა კორონა ქონოდა, მაგრამ კორონა არ აღმოაჩნდა. მაშასე ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარია პარლამენტის კორონას გადარჩენილი თავმჯდომარე არჩილ თალაკვაძე. მოგესალმებით, არჩილ. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. თქვენ არ დაგიდასტურდათ კორონა, კი გადაურჩით კორონას, მაგრამ ქვეყანა რაღაც მე მგონი ბოლო დროს თითქოს ცუდად წავიდა ამ ხრივ ჩვენი საქმე და რა სიტყვით ამასთან დაკავშირებით? პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ჩემი თანამშრომლების უდიდესი ნაწილი, მათ შორის მე და ჩემი ოჯახის წევრები დაგვიცვა იმ უსაფრთხოების წესების გამოყენებამ, რომელიც მოწოდებულია ჯანდაცვის სამსახურების მხრიდან. ეს არის ფიზიკური დისტანცირება და პირბადის გამოყენება, ასევე მაქსიმალური ყურადღება დეზინფექციის გამოყენებაზე. ეს იყო ის წესები, უსაფრთხოების ზომებმა გადაგარჩინა. მე ვფიქრობ, რომ სწორედ ამან გადაგვარჩინა ჩვენ, რაც შეეხება ჩვენს თანამშრომელს, დაცვის წევრს, ვისაც დაუდასტურდა, მისი მდგომარეობა ახლა არის ნორმალური, ის მალე გამოჯამრთელდება და დაუბრუნდება საქმიანობას. მე ყოველდღიურად ვინტერესდებოდი მათი მდგომარეობით. პარლამენტშიც უსაფრთხოების ზომები იცით რომ ჯერ კიდევ გაზაფხულიდან იყო მიღებული და დღემდე მკაცრად კონტროლდება. ნუ ჩვენც შევეცადოთ რომ დისტანცია დავიცვათ. რა თქმა უნდა. რაც შეეხება ეპიდვითარებას ქვეყანაში, საქართველოს მართლაც ეფექტურად გაუმკლავდა პირველ ტალღას, როდესაც ყველაზე სახიფათო იყო ეს ვირუსი, ვინაიდან მასზე ინფორმაცია იყო ნაკლები, მისი მართვის, მკურნალობის, პრევენციის ზომების შესახებ ჯერ კიდევ ყველაფერი ცხადი არ იყო. ეს უდავოდ იყო წარმატება და მთელმა მსოფლიომ დადებითად შეაფასა ჩვენი ქვეყანა. დღეს ჩვენ გვაქვს უკვე მატება შემთხვევების, რაც მოგეხსენებათ უკავშირდება მობილობის განახლებას, ვინაიდან არც ერთ ქვეყანას, მათ შორის არც საქართველოს არ აქვს იმის რესურსი, რომ მუდმივად ჩაკეტილი ქონდეს ეკონომიკა და გამოიყენოს საყოველთაო კარანტინები. ამ მომენტისთვის ვფიქრობ, რომ სიტუაცია არის ეფემდებარება კონტროლს, არჩევნებს ამ მომენტისთვის საფრთხე ნამდვილად არ ემუქრება და ხედავთ, რომ არც პოლიტიკურ პროცესში კამპანიაში არანაირი შეზღუდვები არ მოქმედებს ჩვენ მაქსიმალურად. ბევრს გაუჩნდა კითხვა, ქორწილში შეკრება თუ არ შეიძლება? საარჩევნო კამპანიის დროს ხალხი შეკრება, რატო შეიძლება? ალბათ თქვენ შეგიძლიათ ამ კითხვას უპასუხოთ, მაგრამ ალბათ ჯობს მე უპასუხო. განსხვავება არის ის, რომ ქორწილში და ასეთ ღონისძიებებში ადამიანებს აქვთ ძალიან ბევრი და უშუალო კონტაქტი ერთმანეთთან, ვინაიდან ეს არის ერთიანი ნაცნობთა წრე, მეგობრები, ახლობლები. რაც შეეხება კამპანიას, იქ წესები მკაცრად არის დაცული. ხედავთ, რომ დისტანციით ხდება ადამიანების განთავსება, პირბადეები, დეზინფექტორები, ასევე მოხსენებლები იცავენ დისტანციას. ეს სამწუხაროდ ქორწილში მაგალითად შეუძლებელია ამის გაკეთება, ამიტომ ისევ ჩვენი მოქალაქეების ინტერესებიდან გამომდინარე, ჩვენ ეს შეზღუდვები შემოვიღეთ. თუმცა აქვე უნდა ვთქვა, რომ შეზღუდვები, რომელიც დღეს გვაქვს ჩვენს დაწესებული, არის მინიმალური. ჩვენ ვცდილობთ, რომ მინიმალური შეზღუდვებით
გავიაროთ ეს რთული პერიოდი. კი ბატონო, პოლიტიკურ საკითხებზე გადავიდეთ და პირველ რიგში მინდა კითხოთ თქვენი აზრით როგორი უნდა იყოს პარლამენტის კარგი თავმჯდომარე? პარლამენტის კარგი თავმჯდომარეს პირველ რიგში უნდა ჰქონდეს ალბათ საჯარო სექტორში საქმიანობის გამოცდილება, რომ იცოდეს და ჰქონდეს წარმოდგენა რა არის კანონმდებლობა და რას ნიშნავს მისი განხორციელება რეალურ ცხოვრებაში. უნდა ჰქონდეს კარგი წარმოდგენა თუ როგორ არის დანაწილებული სახელმწიფო შტოები, კონტროლისა და ბალანსის მექანიზმები, როგორ ფუნქციონირებს დემოკრატია, რასაკვირველია კვალიფიკაცია, კომპეტენცია და პოლიტიკური გამოცდილება, ვინაიდან პარლამენტი არის მთავარი პოლიტიკური ორგანო და თუ გსურს მას უხელმძღვანელო, უნდა გესმოდეს, რასაკვირველია, როგორ ფუნქციონირებენ პარტიები და როგორ ხდება პარტიების ურთიერთქმედება პარლამენტის შიგნით, გულისხმობ უმრავლესობას და ოპოზიციურ პოლიტიკურ პარტიებს. არაფერს ვიტყვი უკვე პიროვნულ თვისებებზე, რა თქმა უნდა, აუცილებელია საჯარო კომუნიკაციების კარგი უნარჩვევები, აუცილებელია თანაგზნობის უნარი ადამიანების, კოლეგების, უბრალოდ ჩვენი თანამოქალაქეების მიმართ და ასევე მასშტაბური ცოდნა სხვადასხვა სფეროებში. თქვენ როგორ ფიქრობთ, თქვენ კარგი თავმჯდომარე ხართ? მე ვფიქრობ ამას დრო და ადამიანები შეაფასებენ. არ არის ის შეკითხვა, რომელსაც მოქმედმა პარლამენტის თავმჯდომარემ უნდა უპასუხოს. ასე რომ დაველოდოთ და მე ვფიქრობ მომავალი გვიჩვენებს. თქვენი აზრით რომ არა 20 ივნისი გახდებოდით თქვენ პარლამენტის თავმჯდომარე? საინტერესოა რომ გამოქვეყნდა ახლა ხან ჩვენი მთავარი სტრატეგიული პარტნიორის ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის დასკვნა, სადაც საქართველოში ბიზნეს გარემო და ეკონომიკური გარემო ფასდება და სხვათა შორის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ჩანაწერი, რაც ამ ანგარიშში ჩვენმა სტრატეგიულმა პარტნიორმა და ამერიკის მთავრობამ გამოაქვეყნა, არის ის, რომ საქართველოში საქართველოს ფასდება როგორც სტაბილური სახელმწიფო და აღნიშნულია, რომ ქუჩის საპროცესო აქციები არ არის ხშირი ქვეყანაში, ასევე საუბარია 2019 წლის ივნისის მოვლენებზე, რაც მოხდა პარლამენტის წინ და იქ ნათქვამია, რომ ადგილი ჰქონდა პარლამენტში შეჭრის მცდელობას და სახელმწიფომ პოლიციამ კანონიერი ზომები მიიღო ამ დემონსტრაციის წინააღმდეგ. გადაჭარბებული იყო ეს არის ის, რაც ჩვენმა მთავარმა სტრატეგიულმა პარტნიორმა ჩაწერა ანგარიშში, რაც სამწუხაროდ წინ უძღოდა მთელი კამპანია სახელმწიფოს დისკრედიტაციის. გადაჭარბებული ძალა იყო თუ არა გამოყენებული თქვენი აზრით? დღევანდელი გადასახედიდან იყო თუ არა შეცდომა 20 ივნისი აი ესე მოქმედება როგორც იმოქმედება? მე ვფიქრობ, ცალსახად 20 ივნისის დღის მეორე ნახევარი განსაკუთრებით ეს იყო უკვე ძალადობრივი მოვლენები, როდესაც გარკვეულმა პოლიტიკურმა ჯგუფებმა, ძველმა ოპოზიციამ ეს პროტესტი, რომელიც დილით დაიწყო და ჩვენი მოქალაქეები გამოიყენეს იმისთვის, რომ ძალადობრივად შეჭრილიყვნენ საქართველოს პარლამენტში. ამის ყველა ნიშანი არსებობდა და მე ვფიქრობ, არც ერთი დემოკრატიული სახელმწიფო არ მოითმენს და არ შეეგუება იმას, რომ მის პარლამენტზე, კონსტიტუციურ ორგანოებზე ძალადობრივი შეტევა განხორციელდეს. ჩვენ გვაქვს ყველას ნანახი ვიდეო კადრები, გვაქვს ნანახი ვინ იყო ეპიცენტრში ამ მოვლენების, შეძახილები, მოწოდებები და სხვათა შორის. პასუხი არ უნდა გაგეცათ ვარო, მაგრამ პასუხი იყო თუ არა არაპროპორციული თქვენი აზრით? უნდა გვესმოდეს ჩვენ ევროპულ მაგალითებზე დაყნობითაც, ჩვენ გვაქვს ცუდი გამოცდილება ამ ხრივ. აღარ გავიმეორებ 7 ნოემბერი, 26 მაისი და ასე შემდეგ და სისხლი დაიღვარა 20 ივნისას. საბედნიეროდ არავინ დაიღუპა, მაგრამ სისხლი დაიღვარა, ადამიანებმა თვალები დაკარგეს. იყო თუ არა არაპროპორციული ძალა გამოყენებული თქვენ? მე ვფიქრობ, ამის შედარება ნამდვილად უსაფუძვლოა. რატომ? იმ შემთხვევებში წინა ხელისუფლების დროს ადგილი ჰქონდა რეალურად სახელმწიფოს მხრიდან ტერორს და თავდასხმას თავისუფალ აზრზე, გამოხატვის თავისუფლებაზე, პოლიტიკურ უფლებებზე და ეს იყო დასჯა მოქალაქეების იმისთვის, რომ ისინი კანონის ფარგლებში გამოხატავდნენ თავის პროტესტს. ამ შემთხვევაში იყო ზუსტად საპირისპირო. 2 საათის განმავლობაში პოლიციელები რეალურად იყვნენ თმენის რეჟიმში, მათზე იყო ძალადობა
ფიზიკური ძალადობა პოლიციელებზე 2 საათის განმავლობაში პოლიციელები იყვნენ თმენის რეჟიმში და მათ მხოლოდ მას შემდეგ მიიღეს ზომები, როდესაც უკვე აქციის და ესკალაციის მართვა შეუძლებელი იყო. ეს არის რასაც ვამბობ, რაც შეეხება გამოძიებებს, რომელიც ჩვენ დავიწყეთ, ხომ, ძალის გადამეტების შესაძლოს ალკეულ ფაქტებზე, რასაკვირველია, იქ ჩანს, რომ ასე თქვათ, გადასცემები იყო, ცალკეული გადასცემები, თუმცა რაც ჩვენმა ოპონენტებმა გააკეთეს, რომ ამის ფონზე მოახდინეს სახელმწიფოს დემონიზება და შავი კამპანია აგორეს სახელმწიფოს წინააღმდეგ, დღეს კიდევ ერთხელ გამოჩნდა ჩვენი მთავარი სტრატეგიული პარტნიორის ანგარიში, რომ ეს იყო ნამდვილად პოლიტიკურად მოტივირებული შეფასებები და თვითონ პროცესს მე ვიტყოდი იყო პოლიტიკურად მოტივირებული. კიდევ ერთხელ ვამბობ, არც ერთი დემოკრატიული სახელმწიფო არ მოითმეს იმას, რომ მის კონსტიტუციურ ორგანოზე ძალადობრივი შეტევა მოხდეს. მე ვფიქრობ, თქვენც არ გინდათ სახელმწიფო შენობა უფრო მნიშვნელოვანია თუ თუნდაც ეს ერთი თვალი, რომელიც დაკარგა. თქვენც არ გინდათ. მე რა თქმა უნდა ძალიან პარლამენტის შენობა უფრო მნიშვნელოვანია თუ იმ ადამიანის თვალი. მე ძალიან წუხარ იმის გამო რომ ამ პროტესტის მონაწილეებმა მიიღეს ასეთი დაზიანებები, ჩვენ გავაკეთეთ მაქსიმუმი მათი რეაბილიტაციისთვის, ეს დააფინანსა სახელმწიფომ, დააფინანსა ფონდმა ქართუმ, ასევე მნიშვნელოვანწილად და რასაკვირველია ჩვენთვის ეს არის ძალიან სამწუხარო, კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენი თანატოლები, ახალგაზრდა ადამიანები, ვინც მონაწილეობდნენ ამ პროტესტში, თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, ამაზე პასუხისგებლობას იზიარებენ ის ადამიანებიც, ვინც ისინი გამოიყენეს ძალადობრივი პროტესტისთვის და მე ვფიქრობ, ეს დღევანდელი გადმოსახედიდან კიდევ უფრო აშკარაა. რასაკვირველია, ყოველი ადამიანის სიცოცხლე, მისი უფლებები, ღირსება არის ბევრად უფრო მნიშვნელოვანი, ვიდრე ნებისმიერი შენობა, მაგრამ აქ საუბარი შენობაზე არ არის, აქ არის საუბარი ეს რიგზე კანონის უზენაესობაზე და სახელმწიფოზე და მე ვფიქრობ, არც თქვენ არ გსურთ ისეთი სახელმწიფო, რომელიც შეიძლება ძველი ოპოზიციის ერთმა რადიკალურმა პოლიტიკურმა ჯგუფმა პარლამენტში შეჭრით არიოს. ამ ქვეყნის არევის შესაძლებლობას ჩვენ არ მივცემთ არც ერთ რადიკალურ ჯგუფს. მე კითხეთ უბრალოდ, რომ არა 20 მინუსით თქვენ გახდებოდი თუ არა პარლამენტის თავმჯდომარე, ამაზე მაინტერესებს. მე ვფიქრობ, რომ ამ ცვლილებებმა და იმ პასუხისგებლიანმა პოლიტიკურმა გადაწყვეტილებამ, რომელიც მიიღო ბატონმა ირაკლი კობახიძემ, ნამდვილად მისცა საფუძველი იმას, რომ გუნდს უკვე ემსჯელა ახალი თავმჯდომარის კანდიდატურაზე, ამის შედეგად შემდეგ უკვე მოხდა ჩემი დასახელება, ჩემი არჩევა ამ პოზიციაზე და მე დღეს კიდევ ერთხელ მინდა ვისარგებლო თქვენი ეთერი და მადლობა გადაუხადო ჩვენ საზოგადოებას, ჩემს პოლიტიკურ გუნდს, რომ მათ გამომიცხადეს ნდობა და პრემიერ-მინისტრთან, ბატონ გიორგი გახარიასთან ერთად წარმატგინეს მე-10 მოწვევის პარლამენტის თავმჯდომარეობის კანდიდატი. ანუ მომავალ პარლამენტში თუ უმრავლესობას აიღებს ქართული ოცნება, თქვენ იქნებით პარლამენტის თავმჯდომარე. თქვენი აზრით, რითი დაიმსახურეთ თუნდაც თქვენი გუნდის და ბიძინა ივანიშვილის ეს ნდობა? თქვენი ოპონენტები ამბობენ, რომ იმისათვის რომ ივანიშვილის ნდობა მოიმართო, მოიპოვო, არ არის ის თვისებები კი არ არის საჭირო, რაც თქვენ ჩამოთვალეთ კარგი თავმჯდომარისთვის, არამედ მორჩილება. რა სიტყვით ამის შესახებ? მე ცოტა გაკვირვებულის დავრჩი, რამდენიმე ოპონენტის კომენტარი ვნახე, რომ გუნდში არც ერთი ადამიანი არ არის შეყვანილიო, რომელმაც შეიძლება ბრძოლა გამოუცხადოს საკუთარ გუნდსო. ეს თვისობრივად არასწორი მიდგომაა და მე არ ვიცი, მსოფლიოში არც ერთი პოლიტიკური პარტია და პოლიტიკური გუნდი, რომელიც გუნდის წევრებად იმას ასახელებს, ვინც ბრძოლას უცხადებს საკუთარ გუნდს. არსებობს პოლიტიკური პარტია არის იმ ადამიანების გაერთიანება, ვინც იზიარებს საერთო ღირებულებებს, მოდით დამასრულებინეთ, ვინც იზიარებს საერთო ღირებულებებზე, ჩვენ შორის არსებობს თანხმობა იმ ძირითად პრინციპებზე, თამაშის წესებზე და ღირებულებებზე, რომლითაც ჩვენ ხელმძღვანელობთ, შესაბამისად, რასაკვირველია ამ ნიშნით ხდება გუნდის დაკომპლექტება. რაც შეეხება კონკრეტულად ჩემს შემთხვევას, ხომ, მე ვფიქრობ, რომ საკმაო გამოცდილება მაქვს საჯარო სექტორში მუშაობის, თქვენს გახსოვთ, რომ 2012 წლიდან მე საქმიანობდი საქართველოს მთავრობაში, ორ სხვადასხვა სამინისტროში, ხელმძღვანელობდი მნიშვნელოვან რეფორმებს. რადგან ახსენეთ ეს თქვენი წარსული საქმიანობა, მე ახლა მახსენდება სანდრა რულოვსმა თქვა, რომ ჩემთან მუშაობდა აჩიკო, ადასტურებთან. მაშინვე გავეცი პასუხი, რომ ეს იყო სრული სიცრუე, მე არ ვიცი რაში დაჭირდა მას ამის თქმა, მაგრამ არ მუშაობდით. რეალურად თქვენ რომ მიაკითხოთ, კარგი იქნება რომ მიაკითხოთ, მას არც ერთი ფაქტის წარმოდგენა არ შეუძლია ამის დასადასტურებლად. მე კი შემიძლია წარმოვადგინო საპირისპირო, როდესაც საქართველოს
როდესაც ქალბატონ რულოს ამოეწურა ვადა გლობალური ფონდის სამეთვალყურეო საბჭოში, მე იქ მუშაობდი იმ პერიოდში, სანამ თვითონაც საქმიანობდა საქართველოს თავრობის სახელით, როგორც საქართველოს თავრობის წარმომადგენელი. შესაძლოა ის ცდილობდა თავის ხარდამჭერებისთვის აი ეს ფაქტი წარმოედგინა მიკერძოებულად, მაგრამ სიმართლე არ იმალება. სიმართლე არ იმალება. არა, იმ დროინდაში რას გულისხმობთ? მე გიყვებით? არა. არა. საქართველოს თავრობის წარმომადგენელი ვიყავი 2012 წლის შემდეგ, როდესაც მე მუშაობდი, მანამდე მე არ მიმუშავია. ნაციონალური მოძრაობის დროს მე არასოდეს არ მიმუშავია, თავრობაში არასოდეს არ მიმუშავია. პარტიაში მე ვიყავი ბატონ სოზარ სუბარის მრჩეველი, ვიყავი დაკავებული ადამიანის უფლებათა დაცვის საქმით, მუშაობდი სამოქალაქო სექტორში, კერძო სექტორში, ამერიკის თავრობის კონტრაქტორი თანამშრომელის გახლდით და რეალურად ვიყავი ჩართული 2010-12 წლებში ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი პროგრამით, რომელიც პირდაპირ ემსახურებოდა დემოკრატიას, თავისუფლების დაცვას, მედიის თავისუფლების დაცვას და ეს ყველაფერი ხელის გულზე დევს. თქვენ როგორ ფიქრობთ? გამოვთ რომ თავრობის წარმომადგენელი ვიყავი, ეს არ იყო ნაციონალური მოძრაობის დროს, მე ვიყავი ქართული ოცნების ხელისუფლების წარმომადგენელი 2013-14 წლებში გლობალური ფონდის სამეთვალყურეო საბჭოში, მაშინ როდესაც ქალბატონ რულოს ამოეწურა წინა ხელისუფლების პერიოდში მინიჭებული მანდატი. აი ეს არის რეალობა. მე ვკითხეთ მორჩილებას დაკავშირებით და მაინტერესებს მე გეთახმებით იმაში რომ ხა რაღაც საკუთარ გუნდთან მებრძოლი არავის თანაგუნდელი არ ჭირდება, მაგრამ არსებობს პრინციპები და პოლიტიკაში რა უფრო მნიშვნელოვანია თქვენთვის პრინციპები თუ გუნდის ინტერესები. პოლიტიკაში ვფიქრობ მნიშვნელოვანი არის სამი რამ, ჩემი აზრით, პირველ პრიორიტეტებს ამას მივცემდი. პირველი ეს არის ღირებულებები და მისი ერთგულება, მეორე ეს არის ადამიანის თავდადება და სიყვარული სამშობლოს და მოქალაქეების მიმართ და მესამე ეს არის დისციპლინა და წესრიგი, რის გარეშეც მე ვფიქრობ წარმატებული სახელმწიფო არ შენდება. პირველ რიგში დაასახელეთ ღირებულებები და თუ თქვენი ღირებულებები და ქართული ოცნების რაღაც გადაწყვეტილება მოვა ერთმანეთთან წინააღმდეგობაში, თქვენ გუნდის ინტერესებს აირჩევთ თუ თქვენს ღირებულებებს? მე დარწმუნებული ვარ, რომ ასეთი მომენტი არ დადგება. თეორიულად ვამბობ, თუ მე დარწმუნებული ვარ, რომ არც თეორიულად, არც პრაქტიკულად არ დადგება ისეთი მომენტი, როდესაც ქართულმა ოცნებამ შეიძლება გააკეთოს ის, რაც დემოკრატიული ღირებულებების და ჰუმანური ღირებულებების წინააღმდეგ არის. რატომ არ ამაში დარწმუნებული, მაგასაც გეტყვით. ჩვენ ეს დავამტკიცეთ 2012 წლიდან დღემდე ჩვენი საქმიანობით და იმ შედეგებით, რომელსაც საზოგადოების ხარდაჭერის მივახციეთ. სხვადასხვა შეფასებები არსებობს, ახლა 20 ნის სხვა შეფასებები. ნუ ვიმჟელებთ იმაზე, რისი მოლოდინიც არ არსებობს. გითხარით რომ თეორიულად არაფერი არ არის ამ ქვეყანაზე გამორიცხული, ხო? მათ შორის არც ის, რომ ქართულ ოცნებას და რაღაც თქვენს ღირებულებებთან მოვიდეს წინააღმდეგობაში. თქვენ ასე დროს რას აიჩნევთ? მე გითხარით, რომ ასეთი მოლოდინი არ მაქვს, ვჯერა რომ ეს არ მოხდება, მაგრამ თქვენი კითხვა რომ არ დავტოვო უპასუხოთ, თუ ოდესმე რაიმე გადაწყვეტილების მიღება მომიწევს, რასაკვირველია, ჩემთვის უპირველესი იქნება სამშობლო, ჩემთვის უპირველესი იქნება ადამიანების ინტერესები და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი პარტია ქართული ოცნება სწორედ ამ მხარეს დგას. კი ბატონო, ყოფილა თუ არა ამ ხნის განმავლობაში რაიმე თემა შემთხვევა, როცა ბიძინა ივანიშვილთან წინააღმდეგობა გაგიწევიათ მისთვის? ეს კარგი კითხვაა. მე მინდა გითხრათ, რომ თვითონ ბიძინა ივანიშვილის სტილი პარტიის მართვაში არის ის, რომ ის მაქსიმალურად ხელს უწყობს შიგნით განსხვავებული პოზიციების გამოხატვას, ოპონირებას და მაქსიმალურად უსმენს სხვა ადამიანებს, ასევე ჩვენს ლიდერებსაც მოგვეთხოვება იგივე, ეს არის ჩვენი კულტურა. პარტიაში ჩვენ გვაქვს ფორმატები ამისთვის და ამ ფორმატებში გვაქვს ხოლმე მსჯელობა, ასე რომ ეს არის ჩვენი პარტიის შიდა მუშაობის სტილი. თუმცა ასევე უნდა გითხრათ, რომ გადაწყვეტილებებში ჩვენ გვაქვს ყოველთვის ერთიანი შეთანხმებული და გუნდური პოზიცია და რასაკვირველია ჩვენთვის გაუგებარია, როდესაც ვინმეს აქვს მოლოდინი, რომ თანაგუნდელები, განსაკუთრებით ისინი, ვინც ერთად უნდა ისხდნენ და პოზიციებს ათანხმებდნენ, შეიძლება თავის გუნდს უპირისპირდებოდნენ. მე კიდევ ერთხელ გაკვირვებული დავრჩი, როდესაც ვიღაცას შეიძლება ეს მიაჩნდეს
ასე ვთქვათ, მაგრამ მე ვსაუბრობ ამ შემთხვევაში შიდა განხილვების დროს. გითხარით, შეგიძლიათ თუ რაიმე კონკრეტული საკითხი დამისახელოთ, რომელთან დაკავშირებულად ივანიშვილთან ჰქონდათ ასთა სხვადასხვა და გაუწიათ რაიმე პრინციპული წინააღმდეგობა. არ ვფიქრობ, რომ თქვენ უნდა დაგისახელოთ ესეთი შემთხვევები, ეს არის პარტიის შიდა საქმეები. მე უბრალოდ გითხარით ამომწურავად, რომ მისი მართვის სტილი როგორია და როგორ ვიღებს ჩვენ პარტიაში გადაწყვეტილებებს. გასაგებია. რამდენიმე საკითხი მინდა ასე გამიხილოთ თქვენთან, როცა ვსაუბრობთ ღირებულებებზე და პრინციპებზე. ხო, იმიტომ რომ თქვენს გუნდში აღმოჩნდა რამდენიმე თემა წინამოწვევის პარლამენტში თქვენი თანაგუნდელებისთვის, რომელიც იმდენად პრინციპული აღმოჩნდა, რომ გუნდის ინტერესებზე ნახავ დააყენეს მათ. ეს იყო მოსამართლეების საკითხი. ეს იყო პროპორციული არჩევნების ჩაგდება და ამ დროს ბევრმა ადამიანმა ორ ეტაპად ასე თქვა დატოვა თქვენი გუნდი. თქვენთვის არც ერთი საკითხი არ იყო პრინციპული. თქვათ მოსამართლეების თემა თუ ჩაგდება პროპორციული არჩევნების. ამ კითხვებს აუცილებლად ამომწურავად უნდა გავცეთ პასუხი და თუ გნებავთ ერთად გავცეთ პასუხი. მოდით დავიწყოთ, როდესაც თქვენ თქვით, რომ ჩააგდეთ პროპორციული არჩევნებიო, ხო? მე მგონი გნებავთ ბოლოდან მოვყვეთ, გნებავთ თავიდან მოვყვეთ. ბოლოდან რომ მოვყვეთ, აუცილებლად შუაში შევხვდებით. ბოლოდან რომ მოვყვეთ, მე მგონი სულ რაღაც 2 თვეში ჩვენ გვაქვს არსებითად პროპორციული სისტემი, არჩევნები და ეს გადაწყვეტილება მიიღო ქართულმა ოცნებამ, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი ოპონენტები, ძველი ოპოზიცია იქადნებოდნენ, რომ ეს იყო მათი მთავარი მოთხოვნა და ამის მიღებას ყველანაირად მხარს უჭერდნენ, ნახეთ, რომ ისინი მხარს უჭერდნენ გარეთ, შიგნით ამას ხელი არ დააჭირეს ღილაკს, რომელიც მხარს უჭერდა ამ ყველაფერს. მათ საქციელს ალკე შევაფასებთ. არ გვინდა მაგის შეფასება. შედეგით დავიწყოთ. შედეგი არის ეს, რომ ეს ქართულმა მიიღეთ პროპორციული არჩევნები, არამედ თითქმის პროპორციული და მიიღეთ არ ვიცი რა დავარქვა ამას. ასეთი ზეწოლა არც კი მინახავს, ასეთი ზეწოლა უცხოეთიდან, ამერიკის შეერთებულ შტატებიდან, ევროპიდან ძალიან დიდი ზეწოლის ფონზე. მინდა რომ დამასრულებინოთ პირველ რიგში, ანუ შედეგი დღეს გვაქვს ეს და ეს გააკეთა ქართულმა ოცნებამ. ვერავინ სხვა გარდა პარლამენტის ასეთ გადაწყვეტილებას ვერ მიიღებს, ეს თქვენ იცით. მეორე, მოდით ახლა თავიდან დავიწყოთ. 2018 წელს ქართულმა ოცნებამ გააკეთა საკონსტიტუციო რეფორმა, რომლითაც საქართველო გადავიდა სრულად პროპორციულ სისტემაზე, ანუ კონსტიტუციაში ეს არის ჩაწერილი ჯერ კიდევ მანამდე, სანამ საერთოდ ეს პროტესტი და პოლიტიკური კამათი იქნებოდა და მაშინაც ამ ოპოზიციამ, რომელიც დღესაც ხალხს ატყუებს, რომ იყო ამ დემოკრატიული სისტემის მომხრე, მაშინაც არ დაუჭირა მხარი ამ ყველაფერს. ანუ რომ შევაჯამოთ, ჩვენ პროპორციული სისტემა ჯერ კიდევ 2018 წელს საკონსტიტუციო რეფორმის დროს მივიღეთ ქართულმა ოცნებამ და მას შემდეგ რომ მეუბნებით, რომ დაპირება გაეცითო, ეს დაპირებას დღეს შეიძლება ითქვას, რომ ჩვენივე დაპირება თუ არ დიდწილად შესრულებულია. დღეს მაგრამ მაშინ არ შეასრულეთ ეს დაპირება. მაშინ კი არა, უფრო ადრე ეს უკვე იყო ჩაწერილი კონსტიტუციაში და ისიც ძალიან დიდი ზეწოლით. ეს უკვე იყო კონსტიტუციაში ჩაწერილი, სანამ პოლიტიკური პროცესები დაიწყებოდა პარლამენტის წინ, რომელიც კიდევ ერთხელ გითხარით, საით იყო მიმართული. ოპოზიციამ რომ ხარი არ დაუჭირა ამ ცვლილებებს, ამან კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ აი აქ ჭიშკართან ძველ ოპოზიციას, ნაცმოძრაობას, ამ ადამიანებს რეალურად პროპორციული არჩევნები კი არ აინტერესებდათ. მათ აინტერესებდათ დესტრუქცია, მათ აინტერესებდათ არეულობა ქვეყანაში, სადაც მხოლოდ არეულობის იმედი აქვს, მათ არ აქვთ არჩევნების იმედი. გასაგებია, მათ თემასთან დაკავშირებით არ გეკამათებით, მე გეკამათებით თქვენს გადაწყვეტილებებს. კარგია რომ ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ თქვენი გადაწყვეტილება იყო თუ არა პირობის არ შესრულება ნოემბერში ჩაგდების დროს. როდესაც თქვენ პირობა, რომელიც მიეცით 20 ივნისის მონაწილეებს და მთელ საქართველოს, მთელ მსოფლიოს გაეროს ტრიბუნიდან თქვით, რომ პროპორციულ არჩევნებზე გადავიდოდით, ჩააგდეთ თუ არა, ანუ გადააგდეთ თუ არა მარტივად თუ გიდასტურებთ, საქართველოს მთელი მსოფლიო ყველა ვისაც დაპირდით. გიდასტურებთ, რომ ეს იყო ჩვენი პოლიტიკური ინიციატივა. სამწუხაროა, რომ მაშინ იმ კენჭისყრაზე პარლამენტმა საკმარისი მხარდაჭერა არ უზრუნველყო ამისთვის, ანუ კოლეგების ნაწილმა არ დაუჭირეს ხარი ამას. სამწუხაროა, რასაკვირველია, მაგრამ როდესაც თქვენ მე მესაუბრებით, მე დამისვით კითხვა, მე ყველა ჯერზე, როდესაც ეს ცვლილებები იდგა კენჭისყრაზე, მე მხარი დაუჭირე ამ ცვლილებებს, შესაბამისად, ჩემთან თქვენ პირადად ეს პრეზიდენტი ვერ გეკითხა როგორც გუნდის ლიდერთან. რაც შეეხება გუნდს, კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ მქონდა შიგნით კამათი, ჩვენ მქონდა თავისუფალი კენჭისყრა, წინასწარ გავაცხადეთ ამის შესახებ და ჩვენ პატივი უნდა ვცეთ იმ ადამიანების გადაწყვეტილებას, ვინც მხარი არ დაუჭირა. საბოლოო შედეგი არის მნიშვნელოვანი. საბოლოო შედეგი არის ის, რომ დღესაც ამტკიცებთ, რომ ეს იყო მაჟორიტარების აჯანყება.
მე ვამტკიცებ ერთადერთს, რომ ასეთი ტიპის გადაწყვეტილებას ყველა დემოკრატიულ სახელმწიფოში იღებს პარლამენტი. თუ პარლამენტი დაუჭერდა მხარს რა იქნებოდა შეფასებები? ხომ იტყოდნენ, რომ ეს არის კანონიერი, კარგი გადაწყვეტილება და იმავე პარლამენტმა თუ არ დაუჭირა მხარი ისევ რეგლამენტის დაცვით, ხომ? რა ითქვა? რა იყო რეაქციები, რომ პარლამენტი უნდა დაიშალოსო, პარლამენტს ბოქლომი უნდა დავადოთო, უნდა დავხუროთო. აი ეს არის ორმაგი სტანდარტი. ანუ ესე იგი ერთ-ერთიგივე პარლამენტმა თუ ის გააკეთა, რაც მოსწონდა მაინც და მაინც ერთ კონკრეტულ ანუ მაგრამ თქვენი თანაგუნდელები არ გაშფოთა ხო ამ საქციელმა? არ არის. სწორი მიდგომა. არ გამოიწვია ხაშფოთება მაშინ. იცით რა, პოლიტიკა ახშფოთებებით არ იმართება. პოლიტიკას სჭირდება მოთმინება, პოლიტიკას სჭირდება თანმიმდევრობა და პოლიტიკას სჭირდება მუდმივი მცდელობები, რომ დემოკრატია გაძლიერდეს და პროგრესი შეიქმნას. თუ ადამიანი ახშფოთდება რაღაც ერთ გადაწყვეტილებაზე, თუნდაც მნიშვნელოვანზე, ჩამოყრის ფარხმალს, სიტყვისო პროცესი დამთავრდა, ესე ჩვენ ქვეყანას წინ ვერ წავიყვანთ. სწორედ ამიტომ მე კიდევ ერთ მაგალითს მოგიყვანთ. ჩვენ დაუბრუნდით ამ საკითხს და დღეს როდესაც ჩვენ აქ ვსაუბრობთ პარლამენტის ეზოში, ქვეყანა არსებითად პროპორციული სისტემით ატარებს არჩევნებს წელსვე და 2024 წელს სრულად პროპორციულზე ძალიან დიდი კრიტიკა ჩვენი პარტნიორების მხრიდან. იმიტომ რომ 2018-ში ეს გადაწყვეტილება მიღებული იყო. არ იყო მიღებული. ქართული ოცნების იმიჯი შეიძლება საერთაშორისო იმიჯი ამის მერე თუ არ შეიძლება. მოდით მაშინ ერთად უპასუხოთ კითხვებს. 2018 წელს საკონსტიტუციო რეფორმა როცა გაკეთდა, ჩვენ 2024-ისთვის მიღებული ქონდა თუ არა გადაწყვეტილება, რომ ქვეყანა სრულად გადავიდეს პროპორციულზე. ქონდა? კი, 2024. და პრობლემა რა იყო? თარიღი? თარიღი რა თქმა უნდა. და მე გადაწყვეტილება, რომელზეც თქვენ საუბრობთ, ის პროპორციულ სისტემას ეხებოდა თუ თარიღის გადმოწევას? თარიღი. შესაბამისად, თქვენ რომ ამბობთ, რომ ჩავარდა პროპორციული სისტემა, ეგ უკვე არასორი შეფასება. ჩავარდა ხა, მოდი. თარიღი ჩავარდა, მაგრამ კიდევ ერთხელ ამბობ, ჩვენ დაუბრუნდით ამ საკითხს. ეხლა მეორე მაგალითს გეტყვი. საერთაშორისო იმიჯი დააზარალა თუ არა ამ საქციელმა? რა თქმა უნდა, ეს იყო სამწუხარო, ეს არ იყო ჩვენთვის სასურველი და პოზიტიური. მაგიტომ გეუბნებით, ჩვენ დაუბრუნდით ამ საკითხს და ჩვენ მივიღეთ შესაბამის გადაწყვეტილება. მეორე მაგალითი მინდა მოგიყვანოთ იგივენაირი. თქვენ გახსოვთ, რომ ჩვენ გამოვიტანეთ ინიციატივა გენდერულ კვოტებთან დაკავშირებით, რომელიც ქალთა და მამაკაცთა თანაბარ მონაწილეობას უზრუნველყოფს, უწყობს ხელს პარლამენტში. გახსოვთ ხომ? მაშინ დააკლდა რამდენიმე ხმა ამ ინიციატივას და ოპოზიციამ არ მისცა ხმა, სხვა შორის იმ ლიბერალურმა ოპოზიციამ, რომელსაც დიდ რეფორმატორად მოაქვს დღეს თავი. შემდეგში ისევ ჩვენ დაუბრუნდით ამ საკითხს, საკმაოდ დროის შემდეგ და მივიღეთ ეს გადაწყვეტილება, დღეს ეს ზალაშია. ანუ ამით რისი თქვა მინდა? თუ რაღაც ერთხელ არ გამოდის, ეს არნიშნავს, რომ ეს დასრულებულია. აუცილებლად მეკითხოთ მეორე საკითხი, სასამართლოს თემაზე. თქვენი გუნდი მოვიდა სამართლიანობის აღდგენის მოწოდებით. აი ამ იდეით თქვენ რით აფასებთ სასამართლოს საქმიანობას? მე ვაფასებ მოსამართლეების შემადგენლობით, რომელიც სასამართლოს მიმართ არსებობს თუ არ არსებობს. საბოლოო ჯამში მე მაინტერესებს თქვენთვის არჩილ თალაკვაძის, რომელიც ოზარსუბართან შემწე იყავი და ხედავდით მაშინ რა ხდებოდა. რა საკეთებდა მაშინდელი სასამართლო? ის მოსამართლეები, რომლებიც დღეს მართავენ სასამართლოს. ეს საკითხიც თქვენთვის არ იყო პრინციპული, რომ სასამართლოს მართვა არ ჩავარდნოდა ხელში ეგრეთ წოდებულ მურუსიძე ჩინჩალაძის კლანს. იმ მოსამართლეებს, რომლებიც ადეიშვილის მოყვანილია და ადეიშვილის მოსამართლეები მართავენ დღეს ქართულ სასამართლოს ქართული ოცნების ხელდასხმით. ეს არის თუ არა პრობლემა? კარგით, გიპასუხებთ, ეს კარგი კითხვაა. პირველ რიგში გავიმეორებ ჩემს შეკითხვას, თქვენ რით აფასებთ სასამართლოს საქმიანობას? ანუ იგივე აი ნდობა რო ბრძანეთ, თავისუფლება და ამოუკიდებლობა, სამართლიანობა. ეს ყველაფერი რით ფასდება რეალურად? არ აღქმებით, არა მხოლოდ იმ ორი ადამიანის საქმიანობით, ვიზეს თქვენ ბრძანებდით, არამედ ფასდება რეალური შედეგებით. რა გვაქვს რეალური შედეგები? ნახეთ, 2012 წლამდე მოქალაქეები, როდესაც სახელმწიფოს ედავებოდნენ, 99% შემთხვევებში სახელმწიფო იმარჯვებდა და სახელმწიფო იყო მართალი. სტატისტიკა არის უკეთესი, კი ბატონო. სტატისტიკა არის უკეთესი, მაგრამ პოლიტიკური საქმეები ხო ისევ რჩება. ყველა საქმეებზე პოლიტიკური კითხვა ხო ისევ რჩება, არა? გავყვეთ და ბოლოს შევაფასოთ. ეს შეიცვალა. ეს ხო შეიცვალა. დღეს არის თითქმის 50-50. ანუ მოქალაქეები თავის სიმართლეს ხო ამტკიცებენ სასამართლოში ბევრად უფრო მეტად, ვიდრე ეს ადრე ხდებოდა. ეს ხო შეიცვალა. მეორე, აი დღესაც ანგარიში გამოქვეყნდა, სადაც ჩვენი თავი სტრატეგიული პარტნიორი ამბობს, რომ 10-მდე შემთხვევაშიო, სადაც ამერიკული ინვესტორები ან ამერიკულ
ამერიკული კომპანია ან ამერიკელი მოქალაქის ჩართულობით მომუშავე ქართული კომპანიაო დავობდაო საქართველოსშიო, ამ დავებშიო იყო გამჭვირვალობა და სამართლიანი გადაწყვეტილებები მიღებულიო. გავიგეთ ბატონო არჩილ, მაგრამ ჩვენს პარტნიორებს რო ახსენებთ, თქვენი ხელისუფლების პირობებში გაჩნდა ჩვენს პარტნიორებში ტერმინი პოლიტპატიმარი და ეს რო არა სასამართლოს გარშემო ეს ვერ მოხდებოდა. ვერ მოხდებოდა. თქვენ იცით თუ არა? სიტყვა პოლიტპატიმარი ხო გაჩნდა ბატონო არჩილ. პოლიტპატიმარი ეს იყო პოლიტიკური შეფასება. ხო, რა თქმა უნდა. პოლიტიკური შეფასება იყო და თქვენ ერთი შეგიძლიათ რომ იგივე ხალხის აი ამ ჩვენი ოპონენტების, აგრძელი ოპოზიციონერების, რომელიც დღეს შეწუხებული სახეებით ლაპარაკობდნენ პოლიტპატიმრებზე. თქვენ გახსოვთ რომ ეს ხალხი როდესმე შეწუხებული იყოს, როდესაც მართლა იყვნენ. არა, არ მახსოვს მათ დაველაპარაკები ამ თემაზე. თქვენ თემაზე გელაპარაკები. რატომ ეყნობით ამ ხალხის სტატისტიკა ხომ არ არის თავარი. ამ შემთხვევაში თავარი არის სასამართლოს მიმართ. არის ნდობა თუ არა? სასამართლო ყველა საქმეს იხილავს თავისუფლად თუ როცა პოლიტიკური ინტერესი არის. 10 საქმიდან თუ 9 საქმეს იქ არის პოლიტიკური ინტერესი თუ არ არის პოლიტიკური ინტერესი? პოლიტიკური ინტერესი არის ერთადერთი, რომ სასამართლო იყოს თავისუფალი, დამოუკიდებელი და ეფექტური. ეს არის პოლიტიკური ინტერესი, არის თუ არ არის, აი ეს არის პოლიტიკური ინტერესი. ეხლა ეს როგორ გავზომოთ, ხო? არა თქვენი აღქმებით. თქვენ სუბიექტური გამოკითხვა არის. თქვენ სუბიექტური ხართ. ბატონი ბოკერია, ბატონი მელია არიან სუბიექტურები. სააკაშვილი სუბიექტურია. სუბიექტური ყველა ადამიანი თქვენ სუბიექტური ხარ. ხო და ამიტომ ჩემი და თქვენი ნათქვამით კი არ უნდა გავზომოთ სასამართლო. სასამართლო უნდა გავზომოთ ობიექტური მონაცემები და ობიექტური მონაცემები რას გვეუბნება, რომ 10-დან 5 შემთხვევაშიო სადაც მოქალაქეები დაობდნენ სახელმწიფოსთანო, მოქალაქე მოიგო. ამას გვეუბნება. სამოქალაქო დავებს ნაციონალური მოძრაობის დროსაც იგებდნენ. აქ სისხლის სამართლის პოლიტიკაზე არის საუბარი. მაგას მაინც ნუ მეუბნებით. მე სახელმწიფოს ანგარიშების შექმნაში უშუალოდ სამოქალაქოზე არ არის პოლიტიკური ინტერესი სადაც არსებობს ბატონო არჩილ. რომელ საქმეზე მეუბნებ? ახლა ჩამოვთვალოთ უგულავა საქმე იქნება თუ სხვა საქმეები იქნება. სადაც პოლიტიკური ინტერესი არსებობს. ის ჩნდება თუ არა ისე უამრავი კითხვა, უამრავი ეჭვი და შეფასებები ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების რომ ეს ყველაფერი არის პოლიტიკურად მოტივირებული. სასამართლო საქმეები, სადაც უამრავი კითხვები, დისკუსია არსებობს საზოგადოებაში, მაგალითად დასავლეთ ევროპის ქვეყნებში, ან ამერიკის შეერთებულ შტატებში. არ იცით ეს სასამართლო პროცესი, მაგრამ იქ საუბარი არის იმაზე, რომ ეს არის პოლიტიკურად მოტივირებული. თუ არ არის. ანუ სადაც სახელმწიფოს ინტერესი არსებობს, უბრალოდ მთავრობის ინტერესი არის პოლიტიკური, იქ უწევს წინააღმდეგობა სასამართლო თუ არა. ეს არის ჩემთვის ინდიკატორი. და იქ ვერ უწევს წინააღმდეგობა ჩვენი სასამართლო. გითხარით მაგალითი ის იქნება უგულავა საქმე იქნება. სად არის? აი სად არის? როცა ჩვენ საუბრობთ. ხო, გამოუშვეს სოციალის მერე. ვინ გამოუშვეს უკაცრავად? სად გამოუშვეს? სასამართლო მიიღო გადაწყვეტილება. და ყველაფერი იყო იქ ტყისებულებები, სასამართლომ ეს გაიზარდა, მიიღო გადაწყვეტილება. დღეს ეს ადამიანი, რომელზეც თქვენ სხვათა შორის კარგად გახსოვთ, რომ გვაბრალებდნენ, რომ ეს იყო ჩვენი მთავარი ტანკიო, ოპოზიციისო და მთავარი მეტოქეო და ამიტომ ჩაკეტეს ციხეშიო, დღეს ხედავთ, რომ კამპანიას ატარებს ეს ადამიანი. იგივე იყო ბატონო ქრუაშვილზე და რას მელაპარაკები? ყველაფერს მოყვა საერთაშორისო პარტნიორების შეფასებები, რომ ეს იყო პოლიტიკურად მოტივირებული საქმეა. იმიტომ რომ პოლიტიკურ პერიოდში მოხდა, ხო? არა, იმიტომ რომ ბევრს ეჭვი გაუჩნდა. ამასთან დაკავშირებით. არ არსებობს ნდობა ჩვენი სასამართლოს გადაწყვეტილების. თქვენმა რეფორმებმა ვერ მოახერხა ის, რომ ქართულ სასამართლოს მოეპოვებინა ნდობა და იქ არ ყოფილიყო კითხვა, არის თუ არა პოლიტიკური საქმე. ნდობა არ გაუმჯობესდა. ყველანა გამოკითხვაში ასე არის. რომელ გამოკითხვაში? ორი საერთაშორისო ორგანიზაციის დასკვნაში გინდათ გაჩვენოთ. ნდობა არის დაბალი. გინდათ გაჩვენოთ ახლა საერთაშორისო რეიტინგები, სადაც პირდაპირ წერია, რომ საერთაშორისო აი შეხედეთ სასამართლოს დამოუკიდებლობა და ნდობა სასამართლოს მიმართ არის გაზრდილი. აი ხავე ჩაგირთავთ თუ შეიძლება სანამ არ ჩავთავ ჩემ ტელეფონს ნუ დაუმისნებთ კამერას, ეხავე ჩაგირთავთ და გაჩვენებთ. კიდევ ბატონო არჩილ. ერთი წამით მინდა რომ გაჩვენოთ. კვლავ არის დაბალი სასამართლოს მიმართ. ჩვენ სულ ვადარებთ იმას რაღაც 1%-ით გაიზარდეთ 2%, ეს სხვა საკითხია, მაგრამ ნდობა არის დაბალი ბატონო არჩილ. სასამართლოს მიმართ. NDS გამოკითხვები ავიღოთ, IRA-ის გამოკითხვები ავიღოთ, ყველგან სასამართლოს მიმართ არის ნდობა. დაბალი. სხვა ინსტიტუტებთან შედარებით. ეხლა ბატონო მე ჩვენ მარტო წამომიღია ეს სტატისტიკა. არა, ლაპარაკის სხვა ლაპარაკობთ. ჩვენ გვინდა ობიექტური მონაცემები. შეხედეთ, აი
დავიწყოთ ეს რა არის? ეხლა გაჩვენებთ. ეს რისი არის გამოკითხვა? მთავარი ინდიკატორები ქვეყანაში რა შეიცვალა. დავიწყოთ მედიის თავისუფლებით. ნახეთ, ვისი გამოკითხვა? ეს არის რეპორტერების საზღვრების გარეშე, საერთაშორისო ავტორიტეტული ორგანიზაცია. 2004-12 წლებში საქართველოს იყო 105 ადგილზე, დღეს არის 64 ადგილზე. ეს არის კორუფციის გეუბნებით რის მიხედვით? ისი მიხედვით? აი გეუბნებით. რეპორტერების საზღვრების გარეშე. რაში არის? მეთოდოლოგია გაინტერესებს? არა, რაში არის 64 ადგილზე? მედიის თავისუფლება. მედიაზე არ გეკამათებით. ამაცალეთ, სასამართლოსთანაც მიგიყვანთ. კორუფციისგან თავისუფლება. 2012 წლისთვის საქართველოს ეჭირა 69 ადგილი Heritage Foundation-ის მონაცემებით. დღეს და 77 ადგილი მსოფლიო ბანკის. დღეს აქ გვართ 31 ადგილზე და აქ გვართ 56 ადგილზე. ეს არის ბიზნესის კეთების თავისუფლება. მე-12-ზე ვიყავით, მე-7-ზე ვართ. ბიზნესის თავისუფლება 23-ზე ვიყავით 12 წლამდე და მე-16-ზე ვართ ეხლა. საკუთრების უფლება 120 ადგილზე ვიყავით, 46 ადგილზე ვართ. სასამართლოს დამოუკიდებლობა და ეფექტიანობა. ფრეიზერის ინსტიტუტი. ფრეიზერის ინსტიტუტი. კი ბატონო. ეს არის რასაც ჩვენი პარტნიორები ითვალისწინებენ. ბატონო არჩი, 99-ზე ვიყავით და 76-ზე ვართ. არის ეს პროგრესი? გავიგეთ ამ კონკრეტული ორგანიზაციას მიაჩნია რომ ეს არის პროგრესი. მეც მიმაჩნია რომ სისხლის სამართლის საქმეებში ჩვენ გვაქვს პროგრესი. რომელ საქმეებში? თუ შეიძლება დავასრულებ. მითხარით მაგალითები. არა, მე პირიქით გონი პროგრესი გვაქვს მეთქი. სისხლის სამართლის საქმეებში ასაც თქვენ მეუბნებით რომ 99% იყო და არ იყო გამამართლებელი განაჩენები, ხო? და რაღაც 1%-იც არ იყო გამამართლებელი. ამ მიმართულებით გვაქვს პროგრესი. გვაქვს პროგრესი, ამაში მეც გითხრა. საკუთრების უფლების დაცვაში გვაქვს პროგრესი. გვაქვს პროგრესი, ბატონო არჩი, მე ამაზე ხო არ გეკამათებით. პროგრესი გვაქვს სისხლის სამართლის. გინათ რომ ერთ სამართლის. ღამეში შეიცვალოს ყველაფერი? მე სხვა რამე მინდა. პროგრესი დავასრულებ. სისხლის სამართლის პოლიტიკა შეიცვალა ჩვენს ქვეყანაში და ეს არის ძალიან კარგი. გახდა უფრო ლიბერალური, მაშინ იყო ნულოვანი ტოლერანტობა, ეხლა აღარ არის ნულოვანი ტოლერანტობა. და სასამართლო არ არის ამის ნაწილია ამ ამის ნაწილია და რეფორმების? შესაბამისად სისხლის სამართლის პოლიტიკაში მიმართულებით ჩვენ გვაქვს უფრო მეტი გამამართლებელი განაჩენები. ამაში გეთახმებით, მაგრამ მე ვსაუბრობ პოლიტიკურად მოტივირებული საქმეებთან დაკავშირებით. მე ვსაუბრობ კლანთან დაკავშირებით. მე ვსაუბრობ იმ ადამიანებთან დაკავშირებით, რომლებზეც თქვენმა წინამორბედმა თქვენმა წინამორბედმა თქვა რომ ისინი იყვნენ ცუდები, ცუდ საქმეებს აკეთებდნენ, რომ ბატონმა ირაკლი კობახიძემ და ეხლა კარგები გახდნენ. სასამართლოზე ვსაუბრობ. სასამართლოზე ვსაუბრობ. სასამართლო არის ინსტიტუტი. და სასამართლო არ შეიძლება რომელიმე ერთ ადამიანთან დავაიგივო. ადამიანებისგან შედგებიან. უკაცრავად ერთი ადამიანისგან არ შედგება სასამართლო. სასამართლო არ შეიძლება იყოს ერთი ადამიანი. სასამართლო არის ინსტიტუტი. და ინსტიტუტი ფასდება თავისი შედეგებით და მონაცემებით. და მონაცემები გვეუბნება შემდეგს, რომ მოსამართლეები დღეს უფრო მეტად პოულობენ სიმართლეს, გვეუბნება იმას, რომ სტრასბურგში 60%-იანი შემცირება გვაქვს საქმეების. რას ნიშნავს ეგ თქვენც იცით, ხო? მე მუშაობდი ომბუდსმენის აპარატში. 3000 საჩივარი შედიოდა წელიწადში სტრასბურგში. რას შევცვალეთ? შეცვალა ქართულ მოცემას სისხლის სამართლების პოლიტიკა. არა, ბოდიში რა, ეგ არაფერ შუაში არ არის სისხლის სამართლის პოლიტიკა. მაშინ იყო კაცი სისხლის სამართლების პოლიტიკა, ახლა აღარ არის. არ არის მასე? ბევრი რამ შეიცვალა ამ მიმართულებით. ეგ ეხება პირველ ნაწილს ასეც ვისაუბრეთ. რაც შეეხება სტრასბურგის სასამართლოში საჩივრების რაოდენობის შემცირებას, ეს თლიანად უკავშირდება იმას, რომ ქვეყანაში გვაქვს ბევრად უფრო თავისუფალი სასამართლო და ბევრად უფრო სამართლიანი გადაწყვეტილებები მიიღება ქვეყნის შიგნით, ამიტომ მოქალაქეები არ მიდიან სტრასბურგში ისე ხშირად, როგორც ეს იყო წარსულში. აი ეს არის შედეგი. და არა სისხლის სამართლის პოლიტიკა. შეიძლება წავიდეს სტრასბურგში, ხო, უამრავ საქმეს იხილავენ ტელეეთერებით. ამაზე ეხლა 8 წელია უკვე გასული, რაც ჩვენ ვართ ხელისუფლებაში და თუ ეს საქმეები იქნებოდა უამრავი, უკვე გამოჩნდებოდა, ხო? ფაქტია, რომ არის მნიშვნელოვანი შემცირება და ეს პირდაპირ მიუთითებს, რომ ჩვენი სასამართლოებში ადამიანები პოულობენ დღეს უფრო მეტად სიმართლეს, ვიდრე ეს იყო წარსულში. ეს ნიშნავს, რომ სასამართლო გაუმჯობესდა. სასამართლო გაუმჯობესდა. აი ხა მაგალითი რომ არ მათქმევინეთ, წეგან მე შეგეკითხებით. აი გავიხსენოთ საფრანგეთის საპრეზიდენტო კამპანია. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კამპანია იყო, სადაც ერთ-ერთი ყველაზე რეიტინგული კანდიდატი რომელსაც რამდენიმე დღეში უნდა წარედგინა საკუთარი კანდიდატურა პრეზიდენტობის კანდიდატად გახდათ ბატონი შტრაუს-კანი, მსოფლიო სავალუტო ფონდის პრეზიდენტი, რომელსაც კონკრეტული ინციდენტის გამო მოუხდა სასამართლოში წარმოება, ცნეს და სამართალდამღვევად
და მოიხსნა კამპანიიდან, შეეზღუდა რეალურად კამპანიიდან მოიხსნა შეეზღუდა იმის შესაძლებლობა, რომ გამხდარიყო პრეზიდენტი. თუმცა კიდევ ერთხელ გეუბნებით, ძალიან მაღალ რეიტინგული კანდიდატი იყო. მითხარით, ეს პოლიტიკურად მოტივირებული გადაწყვეტილება იყო ფრანგული სასამართლოსი? რატო უნდა გამიხილოთ ფრანგული სასამართლოს საქმე? არ მესმის ბატონო. მაშინ ამიხსენით, თუ საქართველოში მოხდა იგივე საარჩევნო წელს, ბოდიშით, მაგრამ ყველას აქვს უამრავი შეკითხვა. ჩვენ ხო დასავლეთის ნაწილი ვართ. განვიხილოთ ჩვენ ხო ევროპის ნაწილი ვართ. ამის დრო არ აგვაქვს. უნდა განვიხილოთ. ჩვენ ხო ევროპის ნაწილი ვართ. აი ეგრე არ დეტალურად. შეიძლება რომ იქ რაც ხდება, იქ თუ აქ თუ რამე იმ შევადარეთ, საქმეს მაშინ უნდა ვიცნობდეთ დეტალურად და ვთქვათ რატო გაჩნდა კითხვები და ამ ასე საქმეს- უგულავასთან დაკავშირებით. მე გეთახმებით რომ უგულავას ჰქონდა დანაშაული ჩადენილი. ამაში ეჭვი არ მეპარება ბატონო არჩი. ანუ სასამართლო უნდა კითხვა მაქვს. სასამართლო უნდა დაელოდოს არჩევნებს? არა. მიპასუხოთ. უბრალოდ როცა ეს ჭირდება ხელისუფლებას, მაშინ არ უნდა უშვებდეს და როცა ჭირდება, მაშინ არ უნდა იჭერდეს. და უგულავასთან დაკავშირებით ასე მოხდა სულ. მივყვეთ თუ გინდა თავიდან, როცა იყო მერის არჩევნები პირველად 2014-ში, თქვენმა პრემიერ-მინისტრმა ღარიბაშვილმა გამოაცხადა, რომ იქნება ხა მორატორიუმი, გახსოვთ ხო ეს? არჩევნების დროს არავის არ დავიჭერთ, იქნება მორატორიუმი. როგორც კი პირველ ტურში ვერ გაიმარჯვა ნარმანიამ, ეგრევე მეორე ტურამდე უგულავა დაიჭირეთ. საკუთარი პრემიერ-მინისტრის ნათქვამი დაარღვიეთ. იმიტომ რომ მეორე ტური გახდა საჭირო. მერე უგულავა გამოუშვით. რატო გამოუშვა სასამართლომ? დროზე ადრე, ვიდრე სასჯელს მოიხდიდა გამოუშვით უგულავა. აქ არის ამაზე არის მე გამოშვებასთან დაკავშირებით. არასწორი ფაქტობრივი დასრულებული არ ხონდა სასჯელის მოხდა. არასწორი ფაქტობრივი ინფორმაცია მოყავთ. ის იყო უკაცრავად ესე არ იყო. თქვენ თუ გაინტერესებთ ეგ საქმე, სასამართლო საქმე, მე გთხოვთ გირჩევთ რომ ჩაიხედოთ საქმეში და ეს სპეკულაციები რომ ის ერთი და იგივე საქმეზე ორჯერ გასამართლდა, სახელისუფლებამ გამოუშვა, ხელისუფლებამ შეიყვანა ადამიანი რომელსაც დანაშაული ჰქონდა ჩადენილი, იმის გამო რომ თქვენ პოლიტიკურად ასე გჭირდებოდათ, დროზე ადრე გამოუშვით, მერე არ მოგეწონათ მისი აქტიურობა და ისევ თავიდან დაიჭირეთ. აი ეს არის ამბავი. არჩევნები 4 წლიან სახელისუფლებო ციკლში. მითხარით დღემდე წინა პერიოდში რამდენი არჩევნები ტარდება 4 წელიწადში თუ გახსოვთ. რა პარლამენტის ერთი ტარდება. პირველი წელი პარლამენტი. მეორე წელი თვითმმართველობა. მერე პრეზიდენტი და ასე შემდეგ. ხო, მაშინ ერთი ამიხსენით, ანუ სასამართლომ 4 წელში ერთხელ უნდა იმუშაოს, თუ აქვს უფლება სასამართლომ არჩევნების პერიოდში გადაწყვეტილებები მიიღოს. თქვენ რა უგულავას ამართლებთ? უგულავაზე გადაწყვეტილება არსებობს. ეს ადამიანი რისთვის იყო გასამართლებული? გაფლანგა სახელმწიფოს ბიუჯეტი. კი ბატონო. მოქალაქეების ფული. კი ბატონო, გეთახმებით. წაიღო პარტიაში და ჩაატარა ამით არჩევნები. რას მეუბნები? რატო გამოუშვით? ეს არის პოლიტიკურად მოტივირებული საქმე? ამას გეკითხებით. დროზე ადრე რატო გამოუშვით უგულავა? ვეღარ გავიგე, ანუ თქვენ უნდა ჩამოყალიბდეთ. მე მაგაზე გვაკრიტიკებთ, რომ რატო გამოუშვით თუ მაგაზე მაკრიტიკებთ, რომ რატო დააპატიმრა ის სასამართლო. ანუ მე გაკრიტიკებთ იმას, რომ პოლიტიკურად უშვებთ და პოლიტიკურად იჭერთ ადამიანს. გავიგე. აი სამწუხაროდ გამოშვებას პოლიტიკა იყო და დაჭერაც პოლიტიკა იყო. თქვენ რომ მეკითხებოდით, როგორი უნდა იყოს კარგი თავმჯდომარე და კარგი პოლიტიკოსი. აი, ეხა უფრო შემიძლია რომ ღიად გიპასუხოთ, რომ აი, კარგ პოლიტიკოსს უნდა შეეძლოს, რომ ისაუბროს ისეთ ოპონენტებთანაც, რომელიც ერთდროულად თხოვს ორ რამეს, რაც ერთმანეთს გამორიცხავს. ანუ თან რატომ დააკავესო და თან რატომ გაათავისუფლეს? აი, აქამდე მივედით ბოლოს. არა, იმიტომ თან მეთანხმებით, რომ დანაშაული ქონია ჩადენილი სერიოზული. რა თქმა უნდა, ადამიანს სერიოზული დანაშაული ქონდა ჩადენილი და მერე როდესაც და სასამართლო უნდა დაელოდოს იმ მეოთხე წელს, როცა არჩევნები არ არის ქვეყანაში. ადამიანი დაიჭირეთ სამართლიანად, მიმაჩნია, მას მიუსაჯეს სამართლიანად, უბრალოდ იმ დროს არ უნდა დაგეჭირათ, როცა მორატორიუმი ქონდათ გამოცხადებული, მაგრამ კი ბატონო დაიჭირეთ სამართლიანად და მას ბოლომდე არ მოახდევინეთ სასჯელი. იმიტომ რომ ჩვენ საზოგადოებას გაწყობდათ და გამოუშვით. გავიგე. მე პოლიტიკურად გაწყობდათ და უკან შეაბრუნეთ. მე მინდა ჩვენ საზოგადოებას ვუთხრა, რომ კარგად დაიმახსოვროთ ეს ფრაზა. როდესაც არ უნდა გამოგეშვათ, მაშინ გამოუშვით. როგორც თქვით? ანუ ადამიანს არ ქონდა ბოლომდე სასჯელი მოხდილი და გამოუშვით წელიწადზე მეტი არ იჯდა. თქვენ თვითონ ამბობთ უმძიმესი დანაშაული ქონდა ჩადენილი და წელიწადი და რამდენიმე თვე იჯდა. თქვენ რაც ბრძანეთ ახლა პრაქტიკულად. თქვენ რაც ბრძანეთ ისე წინააღმდეგება თვითონ რასთან დაკავშირებით ახლა კრიტიკულ კითხვას მისვამ. ნახეთ, თქვენ თვითონ მეუბნებით, რომ არ უნდა გამოგეშვათო. რა თქმა უნდა. ხო ეს მითხარით? მაგრამ თუ გამოუშვით, მე აღარ უნდა დაგეჭირათ. ანუ ნახეთ, თქვენ ეთანხმებით
იმ პოსტულატს, რომ პოლიტიკურმა პარტიამ ადამიანმა უნდა დაიჭიროს და გამოუშვას. ეგრე გამოუშვა. აბა მე რატომ არ უნდა ჩაერიოს მეთქი ამას არა, არ უნდა გამოგეშვათო და ჩვენ ხო არ გამოუშვით, ჩვენ ხო არ დავაპატიმრეთ. ასეთი შტაბის წევრები დარწმუნებული ხართ, რომ სიმართლეს ამბობთ, რომ მე ვახტენ გავლენა სასამართლო. თქვენ არა, ბიძინა ივანიშვილი. თქვენ სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ არ ვიცი, არა გაქვთ ალბათ ეს ბერკეტები. ბოლო კითხვას დავსვამ ბატონ არჩილ. მე არც საბედნიეროდ და არც სამწუხაროდ. მე არ მაქვს ჩარევის უფლება, იმიტომ რომ კანონი მიგზავნოს ამას. აი ეს არის პასუხი. კი ბატონო, უბრალოდ მე ძალიან გული მწყდება, რომ თქვენ თეატր ლუკიანს და სხვებს გხედავთ, როგორ ამართლებთ და იცავთ მურუსიძე ჩინჩალაძეს. ამაზე მე ძალიან მწყდება გული და ნამდვილად არ ვისურვებდი, რომ გხედავდეთ თქვენ ქართული ოცნების სხვა ლიდერები მურუსიძე ჩინჩალაძის დამცველებად როგორ გადაიქეცით რა. ეს არის პრობლემა და ბოლო კითხვა მინდოდა თუ მოვასწრებთ ასმა, რატო უნდა მოქცეს ხმა ქართულმა ხალხმა? მოკლედ თუ მეტყვით ამას. კიდევ ერთხელ რატო უნდა გენდოთ ქართული ხალხი რა დაპირება შეუსრულეთ? პირველ რიგში მე მინდა მადლობა გადაუხადო ჩვენ საზოგადოებას, ყველა მოქალაქეს, ჩვენს მხარდამჭერებს, მათი მხარდამჭერის გარეშე შეუძლებელი იქნებოდა იმის გაკეთება, რაც ჩვენ ერთად შევძელით. არგუმენტები თუ რატომ ქართული ოცნება არის ძალიან მკაფიო. პირველი, ქართულმა ოცნებამ ყველაზე უკეთ და ეფექტურად შეძლო ქვეყანაში მშვიდობის და სტაბილურობის დაცვა, შენარჩუნება. ქართულმა ოცნებამ ყველაზე უკეთ შეძლო ზრუნვა ადამიანზე, მის ჯანმრთელობაზე, ადამიანის უფლებების სისტემურად დაცვა საჯელახსულებიდან მედიით დამთავრებული ყველა სფეროში და რეაგირებაც იმ პრობლემებზე, რომელიც იყო, ქართულმა ოცნებამ ყველაზე უკეთ შეძლო ბიზნესის თავისუფლების დაცვა, ბიზნესი დღეს არის თავისუფალი, საკუთრება დღეს არის დაცული და დასრულდა დრო, როდესაც მოქალაქეებს შუაღამით მოუნდებოდათ ხოლმე თავისი საკუთრება ეჩუქებინათ სახელმწიფოსთვის. და ქართულმა ოცნებამ შეძლო ყველაზე პრაგმატული და ყველაზე შედეგიანი პროგრესული საგარეო პოლიტიკის გატარება. ამის შედეგი არის ის, რომ დღეს ჩვენ გვაქვს უვიზო რეჟიმი ევროპასთან, თავისუფალი ვაჭრობა ევროპასთან, ასოცირების ხელშეკრულება და გვაქვს პრეტენზია გაწევრიანებაზე. ეს არის რეალური გეგმა და ჩვენი ურთიერთობები ამერიკის შეერთებულ შტატებთან არის გაუმჯობესებული და არის განმტკიცებული როგორც არასოდეს. საქართველოს არის ახლოს ნატოსთან. ხრათ რომ ის დაპირება მეოთხე წელს იგრძნობდა უკეთესობას. მერვე წელს მაინც არის შესრულებული. აი ეს არის გზნობს თუ არა უკეთესობას დღეს. აი ეს არის რატომაც ეკონომიკური თვალსაზრისით. დიახ, მისმინეთ. აი ეს არის რატომ ქართული ოცნება. ეხლა რაც შეეხება რა პრობლემი და გამოწვევები რჩება. რჩება კიდევ ბევრი მოქალაქე პირისპირ სიღარიბესთან და ჩვენ გვეგმავთ რომ მათთვის გავაკეთოთ კიდევ უფრო მეტი რეფორმა, მეტი ნაბიჯები გადავდგათ, მივიდეთ მათთან უფრო ახლოს. ჩვენ გვაქვს პანდემია გლობალური, რომელსაც დააზარალა ჩვენი ეკონომიკას და ჩვენი სავაჭრო პარტნიორების ეკონომიკას. ჩვენ შეგვიძლია და გვაქვს გეგმები, როგორ გავაკეთოთ ეკონომიკის სტაბილიზაცია და მისი აღდგენა და ჩვენ გვაქვს კონკრეტული რეფორმები სოციალური განათლების და ინფრასტრუქტურის სფეროში, სადაც დარწმუნებული ვარ, რომ ეს პირდაპირ აისახება ჩვენი მოქალაქეების კეთილდღეობაზე. რა საკვირველია, ქვეყანა დღეს არ არის მდიდარი, ჩვენი ქვეყნის ეკონომიკა არ იძლევა იმის შესაძლებლობას, რომ ყველა მოქალაქეს დღეს გქონდეს ყველა მნიშვნელოვანი პირობა შექმნილი, მაგრამ ეს ხელები არ უნდა ჩამოუშვათ, ჩვენ უნდა გავაგრძელოთ შრომა და გავაგრძელოთ მუშაობა უკეთესი მომავლისთვის. რაც შეეხება არის თუ არა უკეთესობა, ამის შეფასება მოქალაქეებს მივანდოთ, მე გითხარით თქვენ, რომ ქვეყანაში სადაც არ არის თავისუფლება, სადაც ადამიანის ჯანმრთელობაზე არ ზრუნავენ, სადაც ხელისუფლება ყიდულობდა შავ ჯიპებს, ყიდულობდა ხშირ შემთხვევაში იარაღს, რომელიც ქვეყანაში არც კი შემოდიოდა და სად მიდიოდა კაცმა არ იცის, ამაზე გამოძიებებია და შეფასებები არსებობს და პასუხისგებაშია ხალხი მიცემული და ფულს ვერ შეუვლობდა თავისი მოქალაქეების სამკურნალოდ, თუნდაც ჰეპატიტი ავიღოთ, თუნდაც ავიღოთ საყოველთაო ჯანდაცვა. ამ ქვეყანაში კეთილდღეობა ვერ იქნებოდა და დღეს ეს პირობები არის უზრუნველყოფილი და დღეს ჩვენ გვაქვს საშუალება რომ ვიზრუნოთ ეკონომიკის განვითარებაზე. სამწუხაროა, რომ კორონავირუსმა ესეთი პრობლემები შექმნა, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ამას გადავлахავთ ღირსეულად. კი ბატონო, მე რამდენიმე კითხვა კიდევ დავჭრა, მაგრამ სამწუხაროდ გადავაჭარბეთ, დროს გადავაჭარბეთ. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. თუ გახდებით პარლამენტის თავმჯდომარე, კიდევ ერთხელ გისურვებთ, რომ იყოთ ისეთი პარლამენტის თავმჯდომარე, რომელიც თავის აზრდამხედველო ფუნქციას შეასრულებს ყველაზე უკეთ. პირდაპირ გეტყვით, რომან გალოდინოთ კიდევ 2-3 თვე. ჩემთვის მართალი გითხრათ, თვითმიზანი არ არის არც პარლამენტის თავმჯდომარეობა და არც ერთი სხვა თანამდებობა, სადაც ჩემს ქვეყანას ყველაზე უბრალო ადგილიდან გამოვადგები მზად ვარ, რომ იქ ვიმუშაო. მადლობა. მადლობა თქვენ.